2025 წლიდან კლინიკებისთვის ახალი რეგულაცია ამოქმედდა. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში დარჩნენ მხოლოდ ის სამედიცინო დაწესებულებები, რომლებმაც საერთაშორისო აკრედიტაცია წარმატებით გაიარეს. შემოწმდა ინფრასტრუქტურა, პაციენტებთან მიდგომები და კომუნიკაციის ხარისხი, ასევე პაციენტების მოვლის და მათთან ურთიერთობის პროცესი, ინფექციების კონტროლი. კონსტანტინე ერისთავის სახელობის ქირურგიის ეროვნული ცენტრი, ახალი სიცოცხლე, ბათუმის ქირურგიის ეროვნული ცენტრის ბათუმის კლინიკა. ეს იმ კლინიკათა ჩამონათვალი გახლავთ, რომლებმაც დაამტკიცა, რომ საერთაშორისო მომსახურების სტანდარტებს აკმაყოფილებს, დაწყებული გამართული ინფრასტრუქტურით, დამთავრებული პაციენტის უმაღლესი ხარისხის მომსახურებით. გერმანული აუდიტორული კომპანიის წარმომადგენელმა გიუნტერ ლეინბერგერმა აღნიშნა, რომ ეს მიღწევა მნიშვნელოვანი ნაბიჯია საქართველოს სამედიცინო სისტემის განვითარებისთვის და იმედოვნებს, რომ კლინიკა სამომავლოდ მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებაზე ზრუნვას უწყვეტად გააგრძელებს. უკანასკნელი 6 დღის განმავლობაში ჩვენი გუნდი იმყოფებოდა ერისთავის სახელობის კლინიკებში, სადაც შემოწმდა KTQ სტანდარტებთან შესაბამისობა. KTQ სისტემის დაწესებულების შემოწმება გულისხმობს პაციენტის მომსახურების მთელ რიგ პროცესებს, დაწყებული პაციენტის რეგისტრაციიდან დამთავრებული გაწერის პროცესით. გარდა პაციენტზე ორიენტაციის ნაწილისა, KTQ სტანდარტი მოიცავს აგრეთვე ისეთ მიმართულებებს, როგორებიცაა უსაფრთხოება, ხარისხის მართვა და უწყვეტი გაუმჯობესება, სწორი ინფორმაცია და საკომუნიკაციო ტექნოლოგიები. ზოგადად ამ ეტაპზე ვთვლით, რომ ჩვენი მიზანი შესრულებულია, რაც გულისხმობდა როგორც მულტიპროფილურ, ასევე სპეციალიზირებულ სამედიცინო დაწესებულებებში საბაზისო სტანდარტების სამედიცინო სერვისის ხარისხის წარმოდგენას საქართველოში. ჩვენი საბაზისო ნიშნული აღმოჩნდა საკმაოდ კარგი, რაზეც შეიძლება უკვე შემდგომში დაშენდეს და მეტი, ასე ვთქვათ, ხარისხი და მეტი უკეთესი პროცესების მართვის მექანიზმები იქნას დანერგილი. ასე რომ კმაყოფილები ვართ შედეგებით, რომელიც ჩვენ კლინიკებს აქვს და ის იყო 3 კლინიკის შემოწმება ერთობლივად. შესაბამისად ვეზერეთ გარკვეულ ახალ ინფორმაციებს, ერთგვარ კულტურას, რომელიც არის გერმანულ სივრცეში, გერმანულ სამედიცინო სფეროში დანერგილი, რაც ჩვენთვის არის გარკვეული გამოცდილება, გარკვეული გამოწვევაც და გვექნება უკვე შესაბამისი ცვლილებები, რომელსაც ჩვენი კლინიკისთვის და ზოგადად იმ ადამიანებისთვის, ვინც ჩვენ კლინიკაში იმკურნალებენ, ეკნებათ უკეთესი შედეგების მიღების, ასე ვთქვათ, მიზნები. ჩვენ არჩეული გქონდა საერთაშორისო აკრედიტაცია, ეს არის გერმანული, ეგრეთ წოდებული KTQ-ს აკრედიტაცია. ძალიან დიდი სიხარულის უფევს კლინიკაში, რომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ და პაციენტების უსაფრთხოებისთვის, მათი კარგი დიაგნოსტიკისთვის და ასევე შედეგებისთვის და სამომავლოდაც გავითვალისწინებთ KTQ-ს რეკომენდაციებს, რომ კიდევ ერთი ნაბიჯით და კიდევ უფრო ახლოს ვიყოთ აკრედიტაციის საერთაშორისო სტანდარტებთან. გერმანულმა აუდიტორულმა ორგანიზაციამ ქირურგიის ეროვნულ ცენტრს სერტიფიკატები გადასცა. დღეს ქირურგიის ეროვნულ ცენტრში ტარდება ცერემონია, რომელიც ეძღვნება საერთაშორისო აკრედიტაციის სერტიფიკატის გადმოცემას. როგორც იცით, ჩვენ აკრედიტაცია გავიარეთ გასული წლის ნოემბრის თვეში, ყველა წესის და პროცედურის დაცვით მოგვანიჭა საერთაშორისო აუდიტორმა საკმაოდ მაღალი ქულები. ხოლო დღეს ხდება ამ პროცესის დასრულება და სერტიფიკატის მატერიალური ფორმით გადმოცემა, რომელსაც მიეძღვნება მცირე შეხვედრა, ასე ვთქვათ, ცერემონია და გერმანელი აუდიტორი გადმოგცემს ჩვენი კლინიკებისთვის კუთვნილ სერტიფიკატებს. აქვე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ მახინჯაურის პოლიკლინიკურმა ცენტრმა ISO სერტიფიკატი მიიღო, რაც აგრეთვე იმის დასტურია, რომ აღნიშნულ დაწესებულებაში პაციენტების მომსახურება მხოლოდ უმაღლესი საერთაშორისო სტანდარტით ხორციელდება. და ბოლოს, შეჯამების სახით. ქირურგიის ეროვნული ცენტრის, ახალი სიცოცხლის და ქირურგიის ეროვნული ცენტრის ბათუმის კლინიკისთვის აკრედიტაციის მინიჭებამ ცხადყო, რომ მათთვის პაციენტის ხარისხიანი მომსახურების გაწევა უმნიშვნელოვანესია.